დღეს ეროვნული ბანკის მმართველი გიორგი ქადაგიშვილი თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. ეროვნულმა ბანკმა უნივერსიტეტს 19 ივლისის სტიქის შედეგად დაზიანებულ მეხუთე სართულს რეაბილიტაცია ჩაუტარა. დღესათვის სრულად აღდგენილი აუდიტორიები და მეოთხე სართულის საკონფერენციო დარბაზი. ქადაგიშვილმა სტუდენტებს დღეს ბიზნესის შესახებ ერთსაათიანი ლექცია წაუკითხა. Ჩვენ დაუპირდით სტიქის შედეგად აზერბაიჯანის უნივერსიტეტს, რომ ეროვნული ბანკი თავის შესაძლებლობის პარალელში დაეხმარებოდა მას ინფრასტრუქტურის მოწყობაში. დღეს ჩვენ ჩამოვედით, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩავაბარეთ ანგარიში იმ პირობის შესახებ, რომელიც ჩვენ მას მივეცით. ამავე დროს იყო თხოვნა, რომ ჩაგვეტარებინა ღია ლექცია, რომელიც დღეს ჩავატარეთ. დღევანდელი შეხვედრა არის წინასწარ დაგეგმილი შეხვედრა, ან შეხვედრა დაეგეგმა მაშინ, როდესაც გადაწყდა, რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის მეხუთე სართული უნდა გაერემონტებინა ეროვნულ ბანკს. და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ქადაგიძე შეპირდა სტუდენტებს, რომ პირველ ლექციას ის ჩაუტარებდა, მაგრამ რატომაც მოხდა ისე, რომ პირველი ლექცია ვერ ჩაატარა, დღეს არის შეხვედრა, განადგურდა ინფრასტრუქტურა და ჩვენ საქართველოს ეროვნულ ბანკს გაუგზავნოთ ესეთი შეტყობინება და თხოვნა, რომ გაეკეთებინა ჩვენი უნივერსიტეტი და თუ დათვალიერებთ ამ კაბინეტსაც შეხედათ, დაინახავთ, რომ საკმაოდ ლამაზად არის გაკეთებული და ჩვენი თხოვნა სრულიად შესრულდა.